ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში სოფელ ნინოშვილში საველე შეხვედრა გაიმართა. ადგილობრივმა მოსახლეობამ სწავლება თხილის მოვლა პატრონობის შესახებ გაიარა. სოფლის განვითარების სააგენტოს წარმომადგენლებმა საუბრის დასაწყისში მცენარეთა ინტეგრირებულ მიდგომებზე გაამახვილეს ყურადღება, რომელიც აგროკომპლექსური ღონისძიებების გატარებას სრულად ითვალისწინებს. იყო დეტალური ახსნა ნიადაგის განოყიერებიდან თხილის მოწამვლამდე, რომ ფერმერმა ხარისხიანი მოსავალი მიიღოს. როგორც შეხვედრაზე ითქვა, მნიშვნელოვანია ტკიპის საწინააღმდეგო წამლობა. ასევე ისაუბრეს ფაროსანასთან ბრძოლის მეთოდებზე. მოსახლეობას დაურიგდა საინფორმაციო ბუკლეტები და ბროშურები. მსგავსი ტიპის ღონისძიებები გურიის თითქმის ყველა სოფელში ტარდება. ეს ტრეინინგები მიმდინარეობს გურიის რეგიონის და მათ შორის ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის ყველა ტერიტორიულ ერთეულში. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ პარალელურად სახელმწიფომ მიმდინარე წელსაც გააკეთა თხილის სუბსიდირება და ჩვენი ტრეინინგები ფერმერებს ეხმარება წამლების, პესტიციდების სწორ გამოყენებაში, ეფექტურ გამოყენებაში. ჩვენ შევასწავლეთ ფერმერებს ეკონომიკური მავნეობის ზღვარი, შევასწავლეთ ქიმიური, ბიოლოგიური და მექანიკური ბრძოლის ღონისძიებები, რაც ინტეგრირებულ მართვაში შედის, ასევე ხაფანგების დადგმა და პრეპარატების რეზისტენტულობა. ძირითადი ჩემი შემოსავლის წყარო არის თხილი, ამიტომ დაინტერესებული ვარ მისი გეგმიურად დროულად შეწამლით. შეწამლული მაქვს დაახლოებით 4 ჯერ. ეხლა მაქვს დარჩენილი ფაროსანაზე მინდა შეწამლა, ჯერჯერობით არმენდური მოსავალი კარგი ჩანს.